საქართველოსა და კორეას შორის საზღვაო ტრანსპორტის შესახებ შეთანხმება გაფორმდა. დოკუმენტის მიზანია საზღვაო ტრანსპორტის განვითარების ხელშეწყობა და იმ შეფერხებების წინააღმდეგ ბრძოლა, რომლებმაც შესაძლოა შეაფერხოს ნაოსნობა საქართველოსა და კორეის ნავსადგურებს შორის. ორი ქვეყნის წარმომადგენელმა დღეს მეზღვაურთა განათლების სისტემის კუთხით გატარებულ რეფორმებზე, მეზღვაურთა დასაქმებასა და ამ მიმართულებით კორეის გემთმფლობელებთან თანამშრომლობის მნიშვნელობაზე ისაუბრეს. იმეც გამოთქვამ, რომ შეთანხმება, რომელიც დღეს საქართველოს მხარესთან გავაფორმეთ, გახდება სამომავლოდ გაცილებით მნიშვნელოვანი და ნაყოფიერი თანამშრომლობის საფუძველი. ის ხელშეუწყობს საქართველოსა და კორეას შორის საზღვაო სფეროში პარტნიორობის განვითარებას. ვისაუბრეთ ბათუმის საზღვაო აკადემიასა და კორეის რესპუბლიკის საზღვაო აკადემიას შორის თანამშრომლობაზე. შესაძლებელია, რომ ქართველი კურსდამთავრებულების სტაჟირებაზე წაიყვანონ კორეაში სტაჟირების გასავლელად. ასევე სხვა მიმართულებებზეც ჰქონდა საუბარი, როგორიც არის ტურიზმი, ინვესტორების მონაწილეობა ღრმაწყლიანი პორტის მშენებლობაში, ასევე გემთმშენებელი პოტენციალის განვითარება საქართველოში ძალიან დატვირთული და მრავალმხრივად საინტერესო შეხვედრა შედგა.